Mogę samo byť sme dobre, bo dnes vyjde v videu si sa klip klip se, imitom rom, tak to boli var kvalos, kak ich hrdeba tez informácia, klip klip sma i sa kak zelo, čo ulebrigot kadachta, da, tu rato mari chti dám den ichani, aj mera mize zebic kit chari, ca bol jam, či ka marcela, asi utkot, čemi vara u debi, didi update, kak et da tvitom sistema, či aplikácia, či iriš, šem degat, ubralot, čo ulebrigot momenti, aj iria, programma da automaturi gadaxtebe fizikulat vegar xteboda. Moqled ekhla es video shemezlo ar chametsera, magram ragats ragatsebi sheitsvala, dartsmunebuli var vigatsa mains dasvalda am qolopertan dakavshirebit kitkhvas da mets gadavtsqute ro barem video sakhit gadamigo da თქვენ კითხვებზე პასუხი უკვე რასაც წინასწარვიცი რასაც დამისვოთ აი ეხლავე ამ ვიდეოში გავცემ. მოკლედ შევალ ეხლა clip clips-ში დიდა $19 და 23 ცენტი მქონია. ამასთან ერთად 374410 ქულა. ეხლა რა ხდება? დავაწვეთ, მოდი აი ამას გატანები ვნახოთ. როგორც იცით, როგორც წინა ვიდეოში გითხარით, ვისაც არ გინახავთ წინა ვიდეო, ბარემ ეხლაც გეტყვით ამ ვიდეოშივე, $10 და $15 ვისაც ქონდა გატანილი, ის გატანები გაუქმდა და აი ნახეთ რას ნიშნავს გაუქმდა. გაწითლებული რაც არის ეს 4 გატანა, $9 და 75 ცენტიანი. ეს გატანები გამიუქმდა მე და ეს ჯამურად ეს თანხა დამერიცხა ისევ უკან ClipClips-ის ანგარიშზე. რის შემდეგაც მე გავიტანე ჯამურად $29 და 75 ცენტი, ანუ ჯერ და მე მირიცხა $30, აი ახლა 4 გაწითლებულს რო ხედავ თავიდან 3 იყო და $30 რო გავიტანე მე 4 დაემატა მერე. ანუ ეხან ახეთ რა ხდება. $19 და 75 ცენტი ჩვეულებრივად დამერიცხა. გუშინ. რაც შეიძლება მეორე $19 და 75 ცენტს და $29 და 75 ცენტს ესენი რა თქმა უნდა დაირიცხება. ოღონდ ნახეთ ეხლა რა ხდება. ეხლა მე შევალ ჩემს ჯერ მეილზე, სადაც მომივიდა ის დასტურებელი ასე თქო, შეტყობინება რომ თქვენ დაგერიცხათ ეს თანხაო, აი ეს არის. You have a payment on hold for 24 hours. Ანუ ნახეთ ClipClips-ი აქამდე გვიგზავნიდა აბსოლუტურად სხვა სახელით. Grand რაღაცა Entertainment, არ ვიცი კომპანიის სახელი იყო ეს და ეხლა გვიგზავნის ვიღაცა პიროვნება. ანუ ეს წერია ზუსტად რომ $20-ის ზემოთ, $20-დან ზემოთ რა გატანებიც იქნება, ეს მოხდება ასე ვთქვათ მექანიკურად, ანუ მენუალი. მექანიკურ უფრო კარგად რო აგიხსნათ, ანუ აქამდე ეს ყველა გადაიცვა კეთდებოდა ავტომატურად. თქვენ რო დააწყობდით $10-ის გატანა სიტყვაზე, ის ავტომატურად ხდებოდა და ანუ არავინ არაკეთებდა ამას, ვიღაც ადამიანი ტიპი რა. და ეხლა ეს ყველაფერი ხდება უკვე მექანიკურად, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ამასაც ოდნავ დააგვიანდეს, იმიტომ რომ ავტომატურად ბევრად მარტივი არის ეს პროცედურები, ვიდრე ის, რომ ვიღაცა თითოეული გატანა გააკონტროლოს და ადასტუროს და ასე შემდეგ, თუმცა თანხა მაინც ირიცხება. მაგრამ რას ნიშნავს ის on temporary hold? მოკლედ გადავიდეთ ახლა PayPal-ზე, შევამოწმოთ ჩემს PayPal-ზე და იქიდანაც გაჩვენებთ რომ რეალურად თანხა დაირიცხა. მოკლედ შევედით ჩემს PayPal-ის აკაუნტზე და რა მინდა რომ გაჩვენოთ ახლა აქ. როგორც ხედავთ 19 აგვისტოს არის გამოგზავნილი $18 და 72 ცენტი. როდესაც ClipClips-ი გადმოგიგზავნით თქვენ ამ თანხას, თქვენს PayPal-ის ანგარიშზე არა ისახება ოფიციალურად, ანუ ჯამურ თანხაზე არა ისახება, იმიტომ რომ დაგიწერთ რომ 24 საათის განმავლობაში PayPal-მა უნდა განიხილოს რაღაცები და ასე შემდეგ. ეხა მე გუშინო გადამეღო მაგალითად ვიდეო, ნახავდით რომ რეალურად გამოგზავნილი თანხა იყო ეს $18 და 72 ცენტი, მაგრამ არ იყო ასახული. რამ 24 საათი გავიდა თუ არა, PayPal-ზეც mail-ზეც მომივიდა შეტყობინება ამასაც გაჩვენებთ, რომ თქვენი თანხა უკვე რეალურად დაირიცხაო, აბატონო თქვენ ესეც ესე. დაჯდაო, მოკლედ ჩენი თანხაო, აქ გამომგზავნი წერია, ის წერია, ეს წერია, საკომისიო წერია, $1 და 38 ცენტი წაიღო ამ ყველაფერმა საკომისიოში ასე ვთქვათ. და მოკლედ აი როგორც კი გადავალთ ასე ვთქვათ ამ გამოგზავნის ასე ვთქვათ ტრანზაქციის დეტალებზე, იმასაც ნახავთ რომ რეალურად ყველაფერი არის ჩინურად. ესენი გადავთარგმნე და წერია უბრალოდ მისამართები, შენობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ეს გამოგზავნა არის უშუალოდ ვიღაცა კონკრეტული ადამიანისგან და არა ავტომატურად რაღაც სერვისიდან. ეხა ნახეთ, მაგრამ აი note-ში აქ მაინც წერია რომ ეს არის ClipClips-ის ClipClips-იდან გადმოტანილი თანხა. ასე რომ 24 საათში ჩვეულებრივად ყოველას დაგიჯდებათ ანგარიშზე ეს თქვენი თანხა. და ძალიან დიდი თხოვნა მექნება მეგობრებო, ვიღაცები რომ გამოხტებით ხოლმე თვითონ ყველაზე პროფესორები, ClipClips-ი გასკამდა, ClipClips-ი ფეიქია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე მილიონჯერ ვთქვი, რატომაც არიხდი და ClipClips-ი და ისიც გითხარით რომ მალე ჩვეულებრივად გასწორდება ეს პრობლემა მეთქი.
აგერ თქვენ და აგერ მე. პირველ რიგში ეგეთი კომენტარები თქვენი თავი შეკავთ შეცდომაში, მე რე შეკავთ ჩემი მაყურებელი და მე რე გამოყავართ გუგა გამოყავთ მატყუარა. აქ ეგეთები არ გაგივათ, სადაც გაგივათ შეგიძლიათ იქ ცადოთ, ცდად ღირს ყოველი შემთხვევისთვის, ამიტომ ჩემთან ყველა ეგეთები დაივიწყეთ. არ გაგივათ. ნახეთ ალბათ რომ შეულებილოდ გააგრძელა კლიპქლებსმა თანხის გადახდა. დაწუნებული ვარ, ბევრი ელოდებოდით, ვინც ელოდებით დღემდე, გეტყვით რომ 10 დოლარი თუ გაქვთ გატანილი ან 15, ეს ყველაფერი დაგიბრუნდებათ კლიპკლებსის ანგარიშზე ჯამურად ერთიანად და შემდეგ რამდენიც იქნება 20 დოლარი, 50, 30 თუ 40, ამას ერთიანად გაიტანთ და ჩვეულებრივად 2-3 დღეში დაგერიცხებათ რა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ცარისხილაკი, თუ რამე კითხვები გექნებათ, კი იცით, უნდა დააკომენტაროთ, გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.